Tatoeb stuar aqeris Avtonomiuri Respublikis mtavrobis tavmjdomare Archil Khabadze dakavebul tanamdebobas. Ამის შესახებ უახლოეს დღეებში გახდება ცნობილი. კენჭის ყრა არჩილ ხაბაძის იმპიჩმენტის საკითხზე ბიურომ 5 ივლისს ჩანიშნა. ოპოზიციამ თანამდებობაზე ყაზახეთის ელჩს საქართველოში ზურაბ პატარიძეს მოიაზრებს, თუმცა მართულ გუნჩი ამტკიცებენ, რომ ხაბაძის შეცვლის საკითხი დღის წესრიგში არ დგას. რა ჩანს ეჭვებს თეონა შალიკაშვილის სიუჟეტი ბათუმიდან. Mauri Batumis Umaglesi Sapchos Piuros Khtamaze Gansakhilvelad Gatanil Mtavrobistvis Undoblobis Gamotsxadabis Sakitxze Mshelobas Mokhva. Archil Khabadzistvis Impeachmentis Sakitxze Kenchis Qra Biuro 5 Ivlisistvis Chanishna Sapchos Tsevri Mediev Vasadze Atskhadebs Rom Khabadzis Shetsva Ukve Dagegmelia Da Gadatsqotelia Vasadzis Tkmit Mis Postze Qazakhetis Elch Sakartveloshi Zura Patarizes Moiazreben Razets Kartuli Otsnebis Fraktsiis Tavmjdomarise Da Qazakhetis Elchshi Shekhvedrats მეტყოლებს. Მისი განცხადებით ხაბაძის წასვლის საკითხი ცენტრალურმა ხელისუფლებამ უკვე გადაწყვეტა. ბრალდებებს ეთანხმებიან ნაციონალურ მოძრაობაშიც. პეტრე ზამბახიძის თქმით, მომავალს ხდომაზე იმპიჩმენტის საკითხს მომხრეები აუცილებლად ეყოლება. ეს რაკედან არის გასაშვები კი არა მოსაწილებელი. ეს არის ცალსახად და გადაწყვეტა ეს არ ვიცი ხა ფორმალურმა თუ არაფორმალურმა უთხრა ვიღაცამ დაურეკა, მართალია გათეთრდა და სიმაოფმა დაასხა, იმიტომ რომ კიდევ 4 წელი დაგეგმილი ჰქონდა მას აქ ყოფნა. თავრობა არის დაშორებული ხალხს, არაფერს აკეთებს რეგიონში მოსახლეობის ინტერესებისთვის, არ შესულა ის არც ერთი დაპირება რაც მისცეს საზოგადოებას. ოპოზიციური პარტიების წევრების ბრალდებებზე კომენტარი გააკეთა ქართული ოცნების წარმომადგენელმა ალექსანდრე ჩიტიშვილის თქმით, ხაბაძის წასვლა სიმართლეს არ შეესაბამება და ყაზახეთის ელჩს იგი მხოლოდ საქმიანი ვიზიტის ფარგლებში შეხვდა. ეს იყო ელემენტარულად მაცმოძრაობის მიერ დაყენებული საკითხი მთავრობის უნდობლობის შესახებ. ჩვენ ვალდებული ვართ საკითხი განვიხილოთ. მე დარწმუნებული ვარ, რომ ამ სტომაზე მაცმოძრაობა ვერ მოაგროვებს საჭირო ხმებს. ბიუროს ხდომაზე დეპუტატებმა ასევე აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლესი საბჭოს კომისიის თავმჯდომარის და თავმჯდომარის წევრების ვაკანტურ თანამდებობაზე იმსჯელეს და მთავრობის თავმჯდომარის მიერ წარდგენილი კანდიდატების საკითხი განეკლეს. როგორც საბჭოს წევრთა ნაწილი აცხადებს, თავმჯდომარისა და წევრების კანდიდატები პარტიული ნიშნით არიან შერჩეულები და მათ მხარს არ დაუჭერენ. ბრალდებებს პარტიული ნიშნით შერჩევასთან დაკავშირებით უარყოფს უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარე ავთანდილ ბერიძე. აჭარის უმაღლესი საბჭო უმაღლესი პოლიტიკური ორგანოა და უნდა შეძლოთ ეს საკითხი გადაწყვეტილ. მე პირადად მზადა ვარ, რომ ეს საკითხი გადაწყვეტილ იქნას. და ვის უჭერ მხარს? ცოტა არარელევანტური კითხვა ვფიქრობ, იმიტომ რომ მაინც ეს არის ფარული კენჭის ხვრა, აქედან გამომდინარე ეს ყველაფერი მოხდება არჩევნების დღეს. თავმჯდომარის პოზიციაზე ერთი კანდიდატურა წარმოდგენილი, ჯალაღონიას კანდიდატურა, რომელსაც ვიცნობ 20 წელია. როგორც დადებით პიროვნებას და როგორც კარგი იურისტი, მიუკერძოებელი ადამიანია, სიმართლის პირში მთქმელი ადამიანია და მე ვენდობი მის კომპეტენციას და ფიქრობ, რომ დაუჭერ მხარს. ბიუროს მ18-ის ხდომაზე დეპუტატებმა აღნიშნული საკითხების გარდა აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის სამინისტროებისა და უწყებების ძირითადი მიმართულების შესახებაც ისაუბრეს.